Σκόντεντα. Κάργα τάριαν τσέμι κνουτσανεύει. Κι βέλα παρά και σαν να μπταίτζινε μπεν τίλιτ. Ραντ, σκάιπιτ βέλα παρά και. Μέρα σένς δαούρα και σκάιπιτ. Χω, δέντα, Αμερικάς τσουπασόα. Άρα, άρα αρνερού λόψ Ιρακρή. Ասի ամբոպս ռովիցի չեմ իշուլեմի կետեման գլոնդանարի են ամերիկաշի ասեմ գոնիա պենտագոնի իծավսո։ Հո դետ այսեմ իսետի գամխթարի է։ Հո, բարը պերս արջամս դաբարայիքն է բա։ Հատո դավ չէ բի մարդո։ Հախարից այղեպս, դետա, կարգի դա։ Հա որատ կոմագան։ Վին։ Դետամ։ Առապերի իսետի կարիս մոտանիլս կարի մեծ այղեպսո։ Կանախեպտ մետք են իրակլ չկե ինձ ես կարից այղեպս։ Իստը դա դացուկը տազեմակ ես ներոյվի Նախի ագրոգորի պատարեպի արյան սուտ սուտցքնեմի սուտցքնամ։ Հո, մեղուրա, Սամշոբի որոդան ռոգամովի կանետ այլ, մամաս բասի դա, մամաս բուսի։ Հո, նախի, դետա չեմ թան էվ ծատարի։ Հո, ռոգորի ջխանեմի եմ։ Սակարլատ, մարիկ, ապա բավշույ սխանայրյատ, ոգորունը դա իջգանուս, վարմի գուլի սխի է, մետի առապերի, այն ախի ես չեմի գատաղեպուլի պոտովա, կաղսոս ես պոտով, մուշտա այդիս պարկ շիրովի կավիտ, այդ դևթան, դևթան, նախերը բետները բիարիան, մամաս բասի դա բուսի. Իրակլի, ամ պոտո սակրահում դա։ Հատո, հատո, ասերչի, մարիկամ, շոյն երի պոտովա, բասի, բուսի դա մեսի։ Այս ես չեմի գատաղեպուլի է, մարիկում։ Հոգոր արի շեն գատաղեպուլի ակ դգախար։ Մե գատավի ես պոտո սապ դգավարակ, առանայրակ դգավարակ։ Հոգոր գատաղի Հոգոր մեն ատրեմի այն մամաս բասի բուսեպի։ Այն առա մարիկ առա։ Առա այս եկ այս համսախուշի վարձ ասասում է լիտա արշեմիցլի, այդ սիարուլից արշեմիցլի, առապրիս տավի առամաք։ Այդ արմին ասլամարը ունաց Մարիկուլա, նախերը ովի պիքրը, ոտի ծոտը խովլան գավուխալիստ էտ մետա շենց էտա, ուգույն ատրեմ բասի պուսեմի սուտխես ես զվորդի զետաց խով, Մարիկա, ոտի չույն չավոտարոտ էխ ասետ էկսպերիմենտ, շենց ադի չեմ սապսախուրշի, չեմ թանցադի, իչխեի ձիս կլինիկաշի, մի խոյալիկ դակուտեմա կավատոյն նոնա, կետքույսր ավի կանոտ դիվանի, ավի կանոտ դիվանի, շեմովիտ անոտ պրանգուլիկ աթետերևի, խելի գաղթ մոսացերիմ ձանեմազ է, մերը շեմովա գոգի, Ուա, մեսիջի մովիդա, մախոմ ձղոլի, սաղթան դգավար չամոտի։ Վեր արի ես բիչ։ Մախո, ռասը մե ես է մես է բի։ Հա, վինք հալ զգավ ուգզավնի։ Նավ թլող շիրագի։ Հիտի վեր գայի գերո, շենի սամսախուրի մեղ, ռանա թելաբիցոլ ասմապիցը։ Համ դե ջրուն ադամապիցո ես, դա թելաբիցոլ էր, ամի էր դա եմ արդոս, իմ սացոլոս։ Հոպ, կարգի, ճանդաբաս, դղեսաս տակսից ծավոլ սամսախուրշի։ Ողոն, զուստատ Ստատի իս ավտորի բեկա խատի աշվիլի։ Երդի այս մանախա ես խալխին, վինց ամատթան դադիս, ռա, չէ մի մետոտ էբի բելգի իդան մոտիս, կերծոտքի գենք իդան։ Բատոնի կատոպ ձանդևիտ պսիքոլոգի, խո։ Իցիտրա, դկեն թան մին� Չեմ իշուլ էբի ամերիկաշից ավիտ են սաստավոլ է բլատ դա դեպրեսի ամակուս։
არა, არა, ხვალ ვერ მოვალ ქუთაისში მივდივარ. დღეს გნახავთ. არა, არ ცხოვრობ იქ, პარლამენტში ვმუშაობ. დეპრესია? არა მგონია მაგის გამო მქონდეს. გამარჯობა ქალბატონო ნონა. აი მორგში ხმისგამზე მე არავინ ამყავს და აქ შემოვედი. აბა პედიატრიში ჯერ არაოდა. ენა კვიმატი ქონია. რომიცოდე როგორც რა გასწავლები. ვერ შეგენე. რასაკეთებ გოგი? მართვის მოწობიცის ვემზადები მეცადინეო ქალბატონო. და მან დაravis იცნობს ბაბუაშენი. სხვათაშორის, ეგ ბაბუაჩემი შემიდა მე რო თუ დაიწყებ მუშაობას, მანქანას გიყიდიო და აი. გამიხარდა ძალიან. ისე ქალბატონონა, მე ხო პედიატრი ვარ. ქალბატონონა, მე ხო პედიატრი ვარ. ხო გადამიყვანთ პედიატრიულში რა. ეს არაპროფესიონალი კაცი მორგში რომ მუშაო. რამე რო უცებ პაციენტთან შემეშალოს, ბრახტა აღარ არის კაცი. ვერ შეგელევი. ბიჭო გოგია. ხოა გოგი. შენახას აკეთებ. მღერის. გოგი, რა ქენდი? განყოფილებაში რა ხდება შენთან მორგში, ჰა? რა ხდებოდეს იმ შვიდეა, სიწყნარეა, სიგრილე. სადაცილოა მოგლედ რა გოგი სკოლა რა. ისე ირაკლიბიზი. ხო, მოდი შემა გადავიყავ პედიატრიაში. დაჯექი. შენ ხომ მუშაობ ახლა მორგში? ხო. პედიატრი პედიატრიაში. მე გიგითხარი რომ ჩვენი პედიატრი არის მოხუცებული ქალი თქო. ავავტოფოს ხშირად. აი როცა ის ქალი გადმოვა შენ გაყოფილია. შენ გადახვალ მე იმის გაყოფილებაში ანუ პედიატრიაში. რა ვერ გაიგე როკის პრინციპია. შეიძლება ქალბატონნა. ბატონო ირაკლი, სკოლის მოსწავლე მოგიყვანეს. მოცვის ტკივილები აქვს. პედიატრი არ არის. რა უნდა უქნათ? დამელოდე გენაცვალე. პედიატრი ადგილზე არ არისო? და რა მითხარი შენ სად გადამიყვანეო? ვა, პედიატრიში გადავდივარ. უთხარით ქალბატონო. გოგი, სასტრაფონ ბავში შემოიყვანა. პედიატრი ადგილზე არ არის. შენ უნდა ნახო. აა, არ არის და ზეგრო მოიყვანონ? რა ზეგ გოგი? არ უნდა ამას ახლა ამდენ ლაპარაკი. შენ გასწრებ გენაცვალე, მოიყვანეთ ის ბავშვი ჩემ კაბინეტში, კაბინეტში გასინჯავს გოგი და აქ დაუსვავს დიაგნოზს. ხო, ქალბატონო, მოიყვანე, მიდი, მოიყვანე, შენ ნახიყავი ამოვა ის ბავშვი, გასინჯე ყველაფერი, აგერ პირობები გაქვს, გასინჯე, დიაგნოზი დასვი. მე უნდა გავიქცე. რა ვქნა? მეჩქარება გენაცვალე, გვიან შემოგიექცები. ჯერ მარიკა სამსახური პარლამენტში და ეხლა ირაკლიმ დააწყებინა გოგის შვილიშვილს მუშაობა თავის ახალ კლინიკაში. ეს მინსკში რო სწავლობდა, ხო? ხო, და ყოლია შეყვარებული. და ის გოგო კი არ დაელოდა. რატო არ დაელოდა? სასწავლებლად მიდიოდა ომში, ხო არა? მოკლედ, დეპრესია ბავშვების წასვლის შემდეგ დამეწყო. ყველაფერი ნათელია. თქვენ ორი პრობლემის წინ გეხართ. ერთი რომ შულებს ვეღარ ნახულობთ და მეორე ზრუნვის საგანი მოგაკლდათ. აი ჩვენ ფსიქოლოგები ამას სენდვიჩის სინდრომს ვეძახით. სენდვიჩის? დიახ. თქვენ ახლა აი რაღაც ისეთი ახალი ამიგჭირდებათ, რაზეც გადაიტან თქვენს მზრუნველობას. აი მოულით. ა კატა ხომ არ ვიყიდო? კატა. ნახე კატა რა შვება. დახტის დარბის ბეწვიცვი. კი, თქვენ სულ სხვა ობიექტი გჭირდება ზრუნვისთვის. აი რომელიც არ დარბის, ბეწვი არ ცვივა. ან ქოთანში რომ იდოს, წყალს დაუსხამთ. აა, მცენარე. Ну, თუ თქვენ მცენარე გადაწყვეტეთ, რა გაეწყობა თქვენინება. აი ამ შემთხვევაში მე გირჩევთ არბორის ტრანკვილიტას. ხო. ჩვენ ფსიქოლოგები ამ ყვავილს სიმშვიდის ხეს ვეძახით. და სად უნდა შევიძინო ეგ?
ახლავე დაგიწერთ ყველაფერს. დია. Arboris tranquilitas. საინტერესო. სხვათა შორის ეს ყვავილი გავრცელებულია შვეიცარიაში. მართლა. ამიტომაც არის იქ ყველა შვიდად და წყნარად. მადლობა. დიდი მადლობა. ქალბატონო, ეს რაღა ბავში დიდია უკვე. სკოლის მოსწავლეა გოგი. სკოლის მოსწავლე იქნებ ჩარჩა კლასში. დაჯერმა. ბავშვმა მუცელი მტკივაო. მუცელი მტკივაო, კარგი. აბა, რა ქვია შენ? ლუკა. ლუკა, ხა როგორ მოიქცეთ ლუკა? რა უნდა გითხო? უკეთხო არ ხარ. უკეთხარ გაგწერთ ბარემ. სად გაწერ გოგი? ქალბატონო. მუშაო. კარგი. ისტორიის შევსება არ დაგავიწყდეს. ჩვენ ცვიცით რაღაც. აბა ეხა მითხარით რაღაც მხებს. მუცელი მტკივა. მუცელი მტკივა. და რატო მტკივა, რას ფიქრობ? რატო? ბატონები მაქვს მე მგონი. ბატონები გაქვს? ხო აი აქ აი ცოტა. აა, ლუკა, სკოლის ექიმა გაგცინჯა? კი. რაო მე რა მომწონს? რაო და ყოველ დღე მუცლის ტკივილი არ გამიგიაო. არა და ყოველ დღე კი არ მტკივა, მარტო სამშაბათს და პარასკევს აი ქართულის გაკვეთილები რო. ასე გიგიყოლებდი ხო? ო, ნემსი უნდა გავიკეთოთ. აუ, ნემსი არ არა გეხვეწები. მართლა კი არ მტკივა. უბრალოდ ანუ ქართულში გაკვეთილი არ ვიცოდი, მე მასწავლებელი ორიანს დამიწერდა. აუ მე მამა მეჭუბებოდა სახლში, აი სულ კომპიუტერთან რომ ვზიხარო და არაფერს არ მეცადინეოფო, თუ არ ისწავლე ცხოვრებაში ვერაფერს ვერ მიაღწევო, აი მე რომ არ მესწავლა ესე კი არ ვიქნებოდიო და რაღაც და ქართულში რა ქონდა გაკვეთილი? აუ აი ეს რაღაცა ლექსია ეს ყორღანებიდან გონი არ მინდა თუ რაღაცა. კარგი, ლუკა, მოდი ესე მოვილაპარაკოთ. მე შენებს არ გაგიკეთე. სამაგიეროდ აი ეს ქალბატონი რო შემოვა, წეღარო იყო შემოსული. ხო. მაგას ჩემზე ეტყვი რომ ეს რა კარგი პედიატრი ყოფილიო. ამან მომარჩინაო. მე აქ ჩაგიწერ კიდე რომ არ იტყუებოდი და მართლა მტკიოდა მუცელი. ხო, მუცელი მტკიოდა. მოვილაპარაკეთ, მოკლედ არ დაგავიწყდეს. ეს რა კარგი პედიატრი ყოფილიო. დიახ, მას. გამარჯობა. გამარჯობა. იცით, მე თქვენთან გამომგზავნეს და მინდა არ ვერმე ძალიან გაკრული ხელია და ვერ ვარჩი. ვაჩვენეთ? აა, ყველაფერი გასაგებია. თქვენ გნებავთ არბორის ტრანკუილიტას. დიახ, სიმშვიდის ხე. დიახ, დიახ, ძალიან გაგიმართლათ, რადგან ეს ერთიღა დამრჩა. აი ეს არის. ვაიმე. დალამაზია. იცით რა, ვიყიდი და რა ღირს? 90 ლარი. დიახ, მამი ძალიან ძვირია. კარგით, თუ არ გინდათ, მალე გამოუჩდება მყიდველი და გული ძალიან გეტკინებათ. არა, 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 ვიყიდი უბრალოდ აი მეუღლეს როგორ უნდა უთხრა, რომ ამდენი ფული ამ ყვავილში გადავიხადე. აა, გასაგებია. ერთ პატარა ეშმაკობას გასწავლით. დიახ. ყვავილს როდესაც იყიდით. შემდეგ იყიდეთ რაიმე იაფფასიანი სამკაული. დიახ. მაგალითად ბეჭედი ან რაიმე. ხომ იცით, კაცები ესეთ რაღაცეებში ვერ ერკვევიან. ამიტომ თქვენს მეუღლეს მოატყუებთ, რომ ყვავილი ძალიან იაფად შეგხვდათ და იმიტომ იყიდეთ. აი ბეჭედი კი, ძვირი კი იყო, მაგრამ ძალიან მოგეწონათ. არა. არა, მე ირაკლი რომ მოატყო ძალიან ვინერვიულებ. ყვავილი ხომ მიგაქვთ და დაგამშვიდებთ. რომიცოდე როგორ სწავლები ვერ შეგელები ვერ შეგელები. რა ხდება გოგი, როგორ არის პაციენტი? ღერის.
ნაუბი შედეგი ქალბატონ ნონა. მართლა კარგად ხარ შვილო? დიახ, ეს რა კარგი ის ყოფილა ის. კარგი მოწალობ. გოგი, ბავშვის მშობელია მოსული, აინტერესებს მდგომარეობა. აუ, мама ჩემი ამოსული. აუ, გეხვეწებით რა უთხარით, რომ ვიდო მართლა მტკიო და მუცელი. ეგრე შეგახვით. გოგი. ბავშვი დამანახეთ სადან. ბავშვი სადანი მამა. ბავშვი დამანახეთ. მამა როგორ? მამა გოგი მოგმორდინებს რა? როგორ ნურნერვიულობ, როგორ ნურნერვიულობ. ელექტროლიტები გაუკეთეთ? ციტოზი რამდენია? ციტოზი ნორმაშია. ნორმაშია. და ეს სისხლის საერთო ანალიზი? სისხლის საერთო ანალიზიც გაკეთდა და პასუხს გეტყვით. ECHO? ECHO? ECHO-ს გადაგებული. ECHO-ს გადაგებული. ყველაფერი კარგად არის, ესე იგი, დამწნარდი, მადლობა, დიდი მადლობა. ეხლა მე ამას ცალკე დაველაპარაკებ. ხო? მოდი აქ. დაჯექი. ეს სკამი ხო შეიძლება რო ავიღო. შვილო, რამდენჯერ შეიძლება გითხრა, რომ გაანებე ამ სწრაფი კვების პროდუქტების ჭამას ქუჩაში? შეიძლება 24 საათი კიდე კომპიუტერთან იჯდე. დამთავრდა. ხვალიდან 10ჯერ უფრო გავაკონტროლებ შენი ცხოვრების წესს. გასაგებია, мама? ძალიან მკაცრად ნუდაშჯი შვილს ხევისბერო. სანდრინიო, როგორ ხარ? ლუკა мама, როგორ ხარ? გენაცვალე, რა кай ბიჭები ხარ? ირა, ესე იგი, ამას გამოუწევ. კი, გენაცვალე, მოდი. ისე ვინერვიულე, მაგრამ რო გავიგე, რომ შენს კლინიკაში იყო, დამშვიდე. მადლობა, ირა. გაიხარე, სანდრინიო, გაიხარე, მაგრამ მე რა მადლობა. მადლობა იჩხეიძის მთელ კოლექტივს და პირადად ჩვენ პედიატრს. უი, ეს ვერიცანი? გოგია ეს. ბატონო გოგი. მოიცა, რა ბატონო გოგი. ეს გოგის შვილი შვილია, ხათუნას ბიჭი. აა! ის ლუკაშენკოს ინსტიტუტში რო სწავლობდა. ხო? როგორ არ დაგეულოდა ის გოგო არა? ა? არა და კაცი სასწავლებლად იყო ყამირზე. ეკლიბიზია წავალ მე ხო? წადი, წადი ხო და ის გოგი. უფასო პაციენტია ეს, რო იცოდე. ხო. გასაგები. კარგად. გაიგე შენ როგორი პაციენტი ხარ? დაჯექი არ. ირაკლი. დიახ. ეს მამაკაცი. აი, სანდროზე მეკითხებით? ბავშვის мама. ხო, ლუკას мама სანდრო. წეღან რა კარგად ლაპარაკობდა. ციტოზიო სისხლის საერთო ანალიზიო. ეხლა კიდე ყამერიო. ქავდანონა, ახლა მე თქვენ აგიხსნით. სანდრო ადრე სუსისულელებს ლაპარაკობს. სუ, მაგრამ ეს ბოლო 10 წელი პროგრესი შეინიშნება. აი, მაციურის პრინციპია. აი, მაციური ხომ მუშაობს დდდდდდდდ. გვერი გაიჩიშება. მე ისევ ჩაიფთება დდდდდდდდ მიდის, ხო? აი, ასია ეხლა, აი ბოლო 10 წელი. ნახეთ როგორ ხდება. შეხედეთ, აი, ლაპარაკობს ჩვეულებრივად ლეიკოციტები, როგორც თქვენ ძალეთ იქ რაღაც შოპენჰაუერი, მოდილიანი რაღაცა საუბრობს. მე უცე უცებ, აი აქ სადღაც პრეცენტრალური ხვეული. გეითიშება და ბრახტა ისევ სამძღა. ირაკლი. დიახ. ეს ძალიან კარგი შემთხვევაა ჩემი დისერტაციისთვის. კი, თქვენი დისერტაციისთვის მართლა კარგი შემთხვევაა. ერთი წუთი ქალბატონონა, სანდრინიო, მოდი. ადექი. მოდი. სანდრო, რა ხდება ახალი შენ ცხოვრებაში? რამდენი ხანი არ მინახი ხარ? მოკლედ რა. ესე იგი, ირა. ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე? მე? გადავწყვიტე ჩემი საადვოკატო ბიურო რო გავხსნა. აი, ჩაიქთო ქალბატონო. საადვოკატო ბიურო ჭკვიანურია. გისმენთ? შემდეგ? ხო, თან ხო ეს სახელი მოიფიქრე. სახელიც მოიფიქრა. მოგეწონება. დიახ. აი, ნახე, დააკვირდი რა. აბა. საადვოკატო ბიურო მახარაძე მახარაძე. ქავდონდონა, ნუ ვიჩქარებთ ჯერ ჩართვა გამორთვის ამბავს. მოდი გავიგოთ, რატოა ორი მახარაძე, რატოა ორი მახარაძე? ესე იგი, რა, აი, საერთოდ ვერ ვერკვევი იურის ადვოკატურაში.
აი ის რო არის ხო იცი აი ხო არის ესეთი საადვოკატო ბიურო ბრეგვაძე ვაჩეიშვილი ხო ხო და მე მარტო ვარ და მახარაძე მახარაძე გამოირთო გამოირთო მაგრამ მე რა მიყურში ცი მე რატო ვერ მოვიფიქრე ქალბატონო ეს რომ მარტო ირაკლი შეიძლება კლინიკა დავარქვი ხა мама შეიძლება ის სახში წავიღოთ კი შვილო კი წაიღე წაიღე კონდეს გენაცვალე შე რა რა მხელა გაზდილა ლუკა რამდენ ხანი არ მინახავს რა კარგი შვილი ყავს სანდრინიო რა ხო რა უქნათ როგორც მამულს უნდა რა აი ისევ ჩაიფთო უი შენ რა ქენი რა ხო გაუში სასწავლებლად მამას საბუთები მე ძალიან დავიღალე სამტრედიაში რო ვიყავი მარიკა. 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 მე თამარ. ხო. საფლავი ხო ზემოთ არის აღმართს. იმ ბორცვზე ასვლა არ გამჭირვებია და აი ჩამოსვლა ხალი ხარ და გამიგებ. სუკუსკუსით ჩამოვქანდი და. ხო. თამა. დადგით ხო თქვენ უკვე იუზას ხო? კი, დავდგით, დააკვდა ზედის. შენ მოიცა, ეს ყვავილი უფრო გაინტერესებს თუ იუზას ამბავი? თამარ, ეს ყვავილი არის სიმშვიდის ხე. უბრალო ყვავილი კი ნუ გონია. აა. არბორის ტრანკვილიტას. აჰა. და რა როდის იძლევა სიმშვიდის ناقობსო? ამ ხის ناقოფი არის სიმშვიდე და უკვე იძლევა. და უნდა დამწიფდეს და მოწვეთ. ჩამოვარდება და ძირს ناقარი სიმშვიდე რაო გამოგადგება. როგორ არ გესმის თამარ? ეს ხე უბრალოდ აფრქვევს სიმშვიდეს, აფრქვევს. ხო, აი ხა სადარბაზოში რო ამოვდიოდი, შენი მეზობლები დავინახე და ისეთი მშვიდი სახეები ქონდათ. ტყობა დაიჭირეს სიმშვიდე. ხო. ისე კოდი რო დაადო. რა ვიცი, რა ვიცი. რა რა ღირსო რა მეთხარი? 90 ლარი. 90 ლარი თუ მეცი რა დაგამშვიდე. ვაიმე, ეგრო ირაკლიმ გაიგოს, გადაგერევა ქმარი. 90 ლარი რა ამბავია. არბორის ტრანკვილიტას. ეი. მარიკა. კაკო ხატიაშვილი? ფსიქოლოგთან თუ მიდიოდი, რატო არ მითხარი? შენ თუ მიდიოდი, რატო არ მითხარი? და მე რატო უნდა მეთქვა? გენაცვალე, შენ მოიტანე ის ჟურნალი, შემთხვევით ვიპოვე აქიდო. არ უნდა გეთქვა? მე რე შერაგინოდა იმ ფსიქოლოგთან მე. რა მინდოდა და რა ვიცი მე, წავიკითხე, მე უთავავშე ფარ ასე. ჩუმად რატო წახვედი? ჩუმად წავედი, შენ რატო წახვედი? მე არ წავედი, შენ წახვედი. ჯერ შენ წახვედი ჩუმად. ასე როგორ შეიძლება მარიკა რა, მართლა და მართლა. დავსულიყავით მაშინ ერთად. რა? რა? მე მეთქვა, შენ მეთქვა. რანაირად მეთქოდი მე? ერთი წუთი. დაგამშვიდათ.